ეს პროგრამა არის ბიბლიური ისტორიების ადაპტაცია. მასში შენარჩუნებულია ამ წიგნის სული. ზოგიერთი სცენა შეიცავს ძალადობას. დასაწყისში შექმნა ღმერთმა ცა და დედამიწა. და მიწა იყო უსახური, უდაბური და იყო ბნელი ობსკრულის პირზე. და თქვა ღმერთმა, და იყოს ნათელი. და ნათელი იქმნა. მეორე დღეს იყოს მყარი წყლებს შორის მდგომყოფა თქვა ღმერთმა და შექმნა მყარი. მას ღმერთმა ცა უწოდა. მესამე დღეს შექმნა ღმერთმა ხმელეთი და უწოდა მას მიწა და თქვა ღმერთმა აღმოაცენოს მიწა მცენარე, თესლი მთესველი, ხე ნაყოფიერი, მიწაზე თავისი გვარის სამეფრთესლოვანი ნაყოფის მომდანი. ჩვენ ოდესმე კიდე ვიხილავთ მიწას. რა თქმა უნდა ვიხილავთ. მეოთხე დღეს თქვა ღმერთმა იყვნენ ნათობნე ცის მყარზე დღისა და ღამის გასაყრელად და შექმნა მზე მთვარე და ვარსკვლავები. მეხუთე დღეს შექმნა ღმერთმა დიდი ვეშაპები და სხვა ქვეწარმავალნი, რომელთაც აავს ეს წყალი და ფრთოსანი ფრინველები ცის მყარზე. მეექვსე დღეს კი შექმნა ღმერთმა ცხოველნი მიწისა და პიროტყვი და ყოველი ქვეწარმავალი მიწისა. ბოლოს შექმნა ღმერთმა ადამიანი ხატად თავისად, რათა ეცხოვრათ სამოთხეში. სანამ ადამი და ევა ცოდვას ჩაიდენდნენ და აკრძალულ ხილს გემოს გაუსინჯავდნენ. ამ ქმედებით მათ შეიცნეს თუ რა იყო სიკეთე და ბოროტება. მას შემდეგ რაც კაინმა აბელი მოკლა, ღმერთი ადამიანის გულში დიდ ბოროტებას ხედავდა. შეცდომები, არასწორი გადაწყვეტილებები, ამიტომაც დაიწყო წარღუნა. შემოქმედმა გადაწყვიტა, განეწმინდა დედამიწა, უფალმა გამაფრთხილა. მან მითხრა, რომ ამეშენებინა კიდობანი. რათა გადამერჩინა ჩვენი ოჯახი და ყველა ეს ცხოველი. სხვა დანარჩენი ცოცხალი არსებები კი დაიღუპებიან. მეშვიდე დღეს კი უფალმა დაისვენა. როცა დიდმა წყლებმა ხმელეთი შთანთქა,
Ноем да мисма штаму мавлобам, шезло хвела приставидан дацхеба, кацу бриобас миеца шесадзлаблоба, ахетгина кавшире гмерттан. Эс арис Библия. Упало! Дайцхо. Рогорунда мовикцет. Соплио шевцуалот. Халхи ирцмунепс, ховлис шемзле шемокмец. Шен марто эрти мама гхавс. Упали цаташина. Марто эрти масаулебели гхавс да эс, Иесо Христея. Мати историеби дагвехмареба гааргвиот. Ту вин варт чвен. Токсурт симартле модит да дагапурепт. Рогор гадацкотилебепс вигебт. Висац замс чеми. Арасдрос макудеба. Рогор вцховробт. Нетар ариан глахакни сулита, винайдан матия цата сасупевели, рогор гуйхварц. Нетар ариан твиниерни, винайдан исини даймкудребен мицас, рогор вибрдзвит, да вимарджвебт. Да агар икнеба сикудели. Агарц клова. Агарц тирили да танжва икнеба. Ме да убрундеби. Библия. Первая серия. Сериал წარმოგიდგენთ საიტი Mondo Studios-ში. Გახმოვანებულია აჭარა Netcom-ის მიერ. Სანამ მილიონობით ადამიანი შეძლებს ერთმანეთს უფლის, ერთმა უნდა გაიგოს მისი ხმა. ერთმანეთს მისი და გაყვეს მას. Abraham. Წადე შენი ქვეყნიდან, შენი სამშობლოდან იმ ქვეყანაში, რომელსაც მე გიჩვენებ. გაქცევ დიდ ადამიანად, გაკურთხე და განვადიდებ შენს სახელს. დაკურთხეული იქნები. Ва куртхеб шенс ма куртхебэлс да давцгэвли шенс мацгэварс. Куртхеули икнеба шенши мицьерта мтэли модгма. Сара. Упали мелапарага. Гамамгэви. Лот, тмишвило. Гамамгэви. Абрам, гмерти мелапарага. Ეს ჩვენ ახალ სახლში მიგვიყვანს. Მაგრამ ჩვენ უკვე გვაქვს სახლი. თანაც საკმაოდ კარგი, არა ამ ქალაქში, არამედ ახალ მიწაზე. ჩვენი შვილებისთვის. მაგრამ თქვენ არ გყავთ შვილები და ვერც ვერასდროს გეყოლებათ. გვეყოლება. ის დამპირდა დიდ შთამომავლობას, როგორც ვარსკვლავებია მრავლად ცაზე. ის მელაპარაკა. Из Дамбирда. Сара. Дамиджере. Дамиджере. Лот. Раз и двое. Из Чуэнши санишна умица зега гуцхойба. Ара. Ара. Мшвениерия. Абрам მაირწმუნა, რომ მას დიდი შთამომავლობა ეყოლებოდა და თავისი ხალხი წაიყვანა მიწაზე, რომელსაც მას უფალი დაპირდა. რა გინდა რომ ვქნა, ყველა საძოვარი დაკავებულია, ჩემს ასნუ ეხები. დაწყნარდით. გეყოფათ. გაიწიე. გაიწიე. ასე დიდხანს ვერ გაგრძელდება. უთხარი აბრაამს ჩვენი გადაწყვეტილების შესახებ. რახმაურია. მის ხალხს უნდა რომ საძოვრები წაგვართვას. ღმერთმა ეს მიწა ყველა ჩვენგანს გვიბოძა. მაშინ მეტი უნდა მოეცა. უთხარი. აბრაამ მიწები არ ყოფნის. ძალიან ბევრი ვართ. ღმერთი იპოვის გამოსავალს არ დაკარგორძმენა. წმენა ღვთის, რომელსაც ვერ ვხედავთ? დროა დავიშალოთ. არა. ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ.
და ერთად მონკვდეთ შიმშილისგან. ვუყუროთ ჩვენი ხალხი ერთმანეთს, როგორ ხოცავს ბალახის გამო. აბრაამ, ჩვენ მივდივართ. კარგი. სადაცაღო. მწვანებელებზე, სადამ თანახმას. სადამი. სახიფათო მიწებია. თავს გაუფრთხილდი. რადგანაც აბრაამს საკუთარი შვილი არ ყავდა, ის ლოტს მიიჩნევდა ღვიძლშვილად. როგორ გავუწყვე ხალხს? თუ ჩემს ოჯახს ვერ ვაბამ თავს. ერთი წლის შემდეგ. სწრაფად, დაეხმარეთ. ეს ლოტის ადამიანია. სამუელ. ეჩქარეთ. დამეყრდენი. რა მოხდა? ჩვენ უძლურნი ვიყავით. ძალიან ბევრნი არიან. და ლოტი? საცხალია. მაგრამ ტყვე დაიყვანეს. დაეხმარეთ. დამეყრდენი. ასაჯობია. კარგად მიხედეთ. ჩვენ გაწვრთნილი ხალხი გყავს. აბრაამ, ეს ჩვენ არ გვეხება. მე მათ მოვუწოდებდი, რომ ერთ მონად ხვდეს. ვეუბნებოდი ლოტს, რომ ჩვენთან ერთად წამოსულიყო. და შემდეგ მიგვატოვეს ის მიწები, თვითონ არჩიეს. ეს მათი არჩევანია. ესენი ჩვენი ოჯახია. უნდა დავეხმაროთ. ღმერთი დაგვიცავს. გამიშვით. ხელი გაუშვით. აბრაამ, ძალიან ბევრნი არიან. გაუშვით. ირწმუნეთ ღვთის. Лот. Лот. რა ცოტანი ვართ ჩვენ და რაოდენ დიდია მათი რიცხვი. ღმერთი მართლაც რომ ჩვენს გვერდით არის. აბრაამ. ჩვენ გავაგრძელებთ გზას სადომისკენ.
ლოდ, ბევრმა სიცოცხლე გაწერა შენს გადასარჩენად. მეც დავკარგე ხალხი. მაგრამ ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ. არა. არა, აბრაამ. არ გამოვა. იმ ქალაქში მომავალი გვაქვს. წამოდი ჩვენთან ერთად. ჩვენ გზას განვაგრძობთ. წავიდეთ. აბრაამ, შეგნით შემოდი. ვარსკვლავები. აბრაამ. ვარსკვლავები. ყველა. დაითვალე ყველა. დაითვალე. ჩვენი შემოქმედი. რომელმაც შექმნა ვარსკვლავები, ვიბოძებს ჩვენ იმდენ შთამომავალს, რომ დავასახლოთ ჩვენი მიწა. ის დამბირდა. დამბირდა სარა. შენ შვილი გეყოლება. არ მეყოლება. გააჩენ. არ გავაჩენ. არ შემიძლია. ჩემთვის გვიანია დაორსულება. მაგრამ შენ შეგიძლია. ის. აგარა. მოსამსახურე. არა. არა, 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 არა. არა. კი. სერიალს წარმოგიდგენთ საიტი მუნდო სტუდიოსში, გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. ხმოტი წლის შემდეგ. მიდი. ხარა დაიკავე ისმაილ. სარა, ეს დაინახე, დაინახე. ყოჩახ, ჩემო ბიჭო, ყოჩახ. ჩემი ბიჭი. შენი ბიჭი. დედაშენს გაყევი.
მოგესალმები უფალო. გთხოვთ, გამომყევით. წყალი მოიტანეთ, საჭმელი გაამზადეთ ჩვენი სტუმრებისთვის. შორიდან მოგზანდით. დიახ. ხანგრძლივი გზა იყო. მაგრა. სად არის შენი მეუღლე? აი, იქ არის. ერთ წელიწადში, სარა ბიჭს გაგიჩენს. მეცინი. არ ვიცინი. ვიცინი. და როცა გააჩენ ვაშს, დაარქმევ მას ისააკს. რაც ნიშნავს სიცილს. მადლობა გიხდით მას მიძლობისთვის. უნდა წავიდეთ. შემიძლია რამით დაგეხმაროთ. საით მიემართებით. სოდომის ბედის გადასაწყვეტად. სოდომი. აქედან გაეტრიე. გახშირდა სამდურავი სოდომსაშენა. მეტის მეტად დაუმძიმდათ ცადვები. მაგრამ იქ ჩემი ძმისშვილი ლოტი ცხოვრობს. ოჯახი ჰყავს. დიდია სამდურავი მათი უფლის წინაშე. და ცადვები მისი მძიმეა. სოდომს გაანადგურებ. მთელ ქალაქს. გუიანი გოგო. შენ სამართლიანი ღმერთი ხარ. ნუ თუ მართალ კაცს ბოროტეულთან ერთად დაღუპა. გთხოვთ, დამეხმარეთ. დამეხმარეთ. გთხოვთ. ეკნება აღმოჩნდეს 50 მართალი მაგ ქალაქში. ნუ თუ დაღუპა და არ შეიწყალებ მაგ ადგილს 50 მართალის გამო. მან რომ არიან. გთხოვთ, დაგვეხმარეთ. ჩვენ მათ გამოვცდით. თუ ვიპოვე სოდომის ქალაქში 50 მართალი, შევიწყალებ მთელ მაგ ადგილს, მათი გულისთვის. დაიჭირეთ პატიმრები, გთხოვთ, დაგვეხმარეთ. აქეთ გაიქცნენ, დაგვეხმარე. 30-ზე ნაკლები რომ აღმოჩნდეს, 20. ნუ თუ დაღუპავ ამის გამო მთელ ქალაქს, გთხოვთ, დაგვეხმარე. აქეთ. 10 რომ აღმოჩნდეს, ნუ თუ მათ არ გადაარჩენ. არ გადაარჩენ. ლოტ, რას აკეთებ? ვინ არის ეს ხალხი? ჩვენი დახმარება სჭირდებათ. რითიც შევძლებ დაგეხმარებით. თუ ვიპოვე სოდომის ქალაქში 10 მართალი, შევიწყალებ მთელ მაგ ადგილს მათი გულისთვის. აკეთ. კარის უკან. გამოდით. გააღეთ კარი. გაეცით პატიმრები. ისინი სტუმრები არიან ჩემს სახლში. პატივი ეცით. შენს მიგაყოლებთ. გააღეთ, გამოდით.
გაიძიეთ. Онда завидет. Даубмавди. Ахмерт машани шендоба Абрахамის გამო გადაწყვეტა. Არ შეჩერდეთ. გაჩერდით. აქ არიან. Завидет. Завидет. Ирцмоне Абрахам. ახლა უსაფრთხოდ ხართ. მოშორდით აკაურობას. მალე ქალაქს ღვთის რისხვა დაატყდება თავს. არ შეხედოთ. ცოდვის ქალაქს არ მიიხედოთ. არ მიიხედოთ. ლოდი. არ მიიხედო. არა. იმისთვის რომ ღვთის სიტყვის წინააღმდეგ წავიდა, ლოტის ცოლი მარილის სვეტად იქცა. ლოტი თავის ორ შვილთან ერთად მთებში გაიხიზნა და აღარ უნახავს აბრაამი მას შემდეგ. ერთი წლის შემდეგ. როგორ არის? როგორ არის? ბიჭი. ისააკი. როგორც ის დაგვირდა.
ლაცაფი ლაცაფი თქვენი ბორი ისმაილ ბორი შეჭამე ისმაილ მიდი გაიქეცი ვუყუროთ ჩქარა მიდი ოჯახ სარა რა ხდება იმ ქალს მიაჩნია, რომ მისი შვილი იქნება იმ ყველაფრის მემკვიდრე, რაც წესით ისააკს ეკუთვნის. რას ამბობ? ვინ უნდა იყოს პირველი ჩვენს შთამომავლებში, აბრაამ? პირველი ვარსკვლავი ყველა ვარსკვლავ შორის ცაზე. ჩვენი ბიჭი. თუ მისი. სარა, მე... აბრაამ, აბრაამ, გადაწყვიტე. ან ღმერთმა გადაწყვიტოს. არ შეშინდე. უფალმა დაარწმუნა აბრაამი, რომ აგარა და ისმაილი გადარჩებოდნენ და მან გაგზავნა ისინი უდაბნოში. მშვიდობით, ისმაილ. ჩემო ბიჭო. ჩემო შვილო. როცა გაიზრდები, უფალი გაგურთხებს დიდი შთამომავლობით. წლის შემდეგ მოდი საუსმე მოგიმზადო ისააკ მრავალი წლის ბრძოლის შემდეგ აბრაამი მიხვდა რომ იყო რჩეული არის როგორც კურთხევა ასევე გამოცდა მას უწევდა ისევ და ისევ და ისევ დამტკიცება თავის სირწმენის შესაწერი არა არა ნუ თუ არა საკმარისად დავამტკიცე ჩემი რწმენა ჯამე, როცა მამა გახდები, შენც ისურვებ, რომ შენი შვილები გაიზარდონ. აბრაამ. რა ხდება? ღმერთს შესაწერი სჭირდება. ჩემო ბიჭო,
გამომღები. Мама. ჩვენ გვაქვს შეშა, მაგრამ ცხვარი სად არის? ღმერთი შესაძირს თავად მოგცემს ჩემო ბიჭო. აბრაამ წაიყვანა ცხვარი. არა, ქალბატონო. შემოიტანე. მამა, რასაკეთებ? Мама, мткива. Исаак. Ирцмоне ხვთვის. Ктхов. Ктхов. Мама, ктхов. Напади. Ктхов. Абрам. შესაძერი. შვილო ჩემო, ჩემო ბიჭო. Исаак. Исаак.
აბრაამმა ბოლო გამოცდა გაიარა. ეს გახდება ღვთის რჩეული ერის მამა. ახლა კი ისააკის ჯერია. მას ეყოლება შვილი სახელად იაკობი. უფალი მას მისცემს ახალ სახელს ისრაელი. დაპირებაში თამამავლობაზე, რომლის რიცხვიც ისეთივე დიდი იქნებოდა, როგორც საზევარსკვლავები, ახდა. მაგრამ მალე შიმშილი აიწულებს ებრაელებს დატოვონ მშობლიური მიწა და გაემართონ ეგვიპტისკენ. აქ ისინი ფარაონის მონები გახდნენ. 400 წლის მანძილზე აბრაამი და უფალი გახდა ბუნდოვანი მოგონება. მთელი მისი ხალხი გახადა გამწევი ძალა. ერთის გარდა. მოსე. პირველი სერიის დასასრული გახმოვანებულია აჭარანეთკომის მიერ. სერიალზე მუშაობდნენ მსახიობები გიორგი წერეთელი და მარიამ გიორგობიანი. ხმის რეჟისორი ლერე შეწირული. თარგმნელი ნატალი შულაია. Welcome to your new life, Moses. You are nothing now. I am the God of Abraham. I have seen the misery of my people. I am sending you to Pharaoh to bring them out of Egypt. Wait, please. Who are you? My name is Moses. Joshua. God has sent me to set you free. Why are you here, Moses? Let my people go. They're free to choose. Slavery or death. All my life, I have been Pharaoh's. I will never be a slave again. Joshua, God is with us. The angel of death is come. Go and leave my land and take your wretched God with you. Egyptians, they're here.